ფესტივალმა გუში შარშა როდესაც დაიფუძნაკ როდესაც დაფუძნა შარშა ფესტივალი შეიძლება ზოგიერთმა ეჭვის თვალითაც შეხედა რომ გამოვა რამე თუ არ გამოვაო კიდევ ერთს გაუჩნდა ეთყობა რაღაცა ჭია და რაღაცის დაფუძნება როგორც უამრავი რამე ფუძნება მოინდომაო ამ ფესტივალს პარტნიორები გამოუჩნდნენ ჩემო ადამიანებო დიდებული პარტნიორები გამოუჩნდნენ მე აუცილებლად უნდა ვახსენო ჩემი პარტნიორები მედია საშუალებები მე მინდა ვახსენო ნუცახარში ზედაზენი რომელმაც სპეციალური პრიზი დააწესა ბატონმა ცეზარ ჩოშელმა სპეციალური პრიზი დააწესა აი ამ ფესტივალში მონაწილე საუკეთესო გამომსვლელებისათვის პარიზში გამარჯვებული მათი ლუდის გადაცემისა აგრეთვე არის აქ სახელობითი პრიზები მეგობრებო სხვადასხვა პიროვნებების მიერ დაწესებული ჩვენი პარტნიორები თავაზობენ რომ თუ ეს ყველაფერი თავის მასშტაბებს შეიძენს ისეთ როგორიც საჭიროა ისინი შეიძლება ფინანსურ უზრუნველყოფასაც შეეცადონ ჩვენი ღონისძიებისა და პირველ რიგში ეს იქნება ნუცახარში ზედაზენი მე მინდა მათ მადლობა უთხრა მე მინდა თქვენი წაშმა ეს დაადასტუროს მეგობრებო მეგობრებო მე მოვიწვიე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფოლკლორისტიკის კათედრის თანამშრომლები პროფესორები მეცნიერები პროფესიონალი ადამიანები რომლებიც უნდა იჯდნენ აი აქ უყურებდნენ გამამსვლელებს ისმენდნენ მათ სიტყვებს მათ რა თქმა ლექსებს და თავისებურ შეფასებას ახდენდნენ მე მინდა ცალსახად თქვა ეს არ არის კონკურსი ეს ფესტივალია აქ გამარჯვებულებს ჩვენ არ გამოვავლენ მაგრამ საუკეთესო მთქმელებს საუკეთესო მოკაფიავებს საუკეთესო მოლექსებს აუცილებლად თავის სახელს დავარქვით მეგობრებო მე მინდა მადლობა უთხრა უნივერსიტეტს ის პროფესორ კადელას თანამშრომლობისათვის და მე მინდა ამ კათედრის თანამშრომელი ბატონი ქრისტიან მახაური მოვიწვია აქ სცენაზე